Brzolas ყოველთვის აქვს აზრი, პრემიერი გახარიას გადადგომის შემდეგ ოპოზიცია პირველ გამარჯვებას ზეიმობს და ბრძოლის ახალ ეტაპს აანონსებს. ნაციონალური მოძრაობის ოფისში ახლა ოპოზიციის ლიდერები ისევ იკრიბებიან, დასრულად ახალი ეტაპისთვის იწყებენ მზადებას. ბოლო დღეების მთავარი ფიგურანტი ნიკა მელიაკი გახარიას გადადგომას ოცნების ხელისუფლების დასასრულად და მთავრობის მიერ მართული პოლიციის უკან დახევა დაფასებს. არერიდა არ აიღოს პასუხისგებლობა და მისასალმებელი. მთავარი ახლა არის რომ ერთადერთ და ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, ახალ არჩევნებთან დაკავშირებით, ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით გაიმართოს შეხვედრა. ამას შეხვედრა და ამას არ აქვს ალტერნატივა. ამას არ ჰქონდა ალტერნატივა და ახლა კიდევ უფრო მეტად არ აქვს ალტერნატივა. ვიდრე დაგარწმუნოთ, რომ ამ ქვეყანაში ახალი არჩევნები ჩატარდება, ხელისუფლება ამ ქვეყანაში იცვლება. ხელისუფლება ამ ქვეყანაში შეიცვლება მშვიდობიანად და ეს ყველაფერი მოხდება ძალიან მალე. და ბატონ გობახიძეს სულ რამდენიმე საათის წინ გეგმაში ჰქონდა ოჯახებში რიტორიკის დონეზე ჩემი დაპატიმრება, რაც თავშივე იყო უბრალოდ საფუძვა გამოცემი და წარმოუდგენელი და ქიმერა, მაგრამ ხედავთ ორ საათში ვითარება რამდენად შეიცვალა. პრემიერი გახარიას წასვლისა და მელიას დაკავების გადავადების შემდეგ ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ოფისში დღეს პირველი დიპლომატი გამოჩნდა. ლიეტუვის ელჩმა ანდრიუს კალინდრამ შეხვედრაზე შესვლამდე პირდაპირ თქვა, რომ ის მიმდინარე მოვლენების გამო ღელავს და ოპოზიციის ლიდერებს სოლიდარობას უცხადებს. ჩვენ ყველა მიცით, რომ ლიეტუვის რესპუბლიკა მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს. ჩვენ ვმუშაობთ ყველა პოლიტიკურ პარტიასთან წარმატების მისაღწევად ევროატლანტიკური ინტეგრაციისაკენ. მე აქვარი იმისათვის, რომ გამოხატოს სოლიდარობა მიმდინარე მოვლენების მიმართ და ცხადია გვაშფოთებს ისეთი მომავალი, რომელიც შესაძლოა არაპროპორციული ზომების მიღებამ გამოიწვიოს. გაიმართა ყველა იმ მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხთან დაკავშირებით, რაზეც ვსაუბრობ მთელი ოპოზიცია უკანასკნელი თვეების განმავლობაში. და მთავარი საკითხი რა იქნებოდა ახლა, მე მგონი რთულად და ძნელად გამოსაცნობი არ იყო. ატიცემული ელჩი, როდესაც მოვიდა იქ, იმ შენობაში, სადაც შტურმით აღებას გავიმეორებ, გეგმავდა ხელისუფლება, ხო? ეს არის მართლაც ნათელი და მკაფიო გზავნილი ხელისუფლებისთვის, რომ საერთაშორისო საზოგადოება ხარს უჭერდა, უჭერს და დაუჭერს ქართველ ხალხს და სიმართლეს. გახარიას წასვლას ქართული ოცნების დასასრულად აფასებენ ის ოპოზიციონერი ლიდერები, რომლებმაც მთელი ღამე ნაციონალური მოძრაობის ოფისში გაათენეს. ამბობენ, რომ გომელაურის უწყების გადაწყვეტილება გადავადეს ნიკა მელიას დაკავება პირდაპირი სიგნალია იმის, რომ ოცნება სიტუაციას უკვე ვეღარ აკონტროლებს. ყველა სასამართლო პროცესი ყველა პოლიტიკური ლიდერის მიმართ არის გადადებული. გადადება იურიდიული ტერმინი არ არის, გადადება არის პოლიტიკური ტერმინი. ამ შემთხვევაში გადაიდო იმის გამო, რომ აღსრულებას უბრალოდ შანსი არ ჰქონდა, რომ აღსრულება გამოიწვევდა პოლიტიკურ და სხვა ტიპის კოლაფს ქვეყანაში და სამწუხაროა, რომ ხელისუფლება მთლიანად აქამდე მიიყვანა ხელისუფლებამ ეს ყველაფერი, მაგრამ ისევ ვიმეორებ, ეხა თუნდაც გუშინდელი დღე არის უკვე წარსული, ჩვენ უნდა ვიყუროთ წინ და წინ არის უნდა იყოს მოლაპარაკებები, ამისკენ მოგვიწოდებენ ჩვენი პარტნიორი ქვეყნები და მოლაპარაკებები სპეცნაზის საშუალებით არ წარმოებს. გამოჩნდა იმედი იმის, რომ მართლაც დაპირისპირების გზით არ ვივლით და შეიძლება შეთანხმებისკენ წავიდეთ ამ ქვეყანაში. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მისალმებელია, რომ გადაიდო აღსრულების ღონისძიება, პრემიერ-მინისტრი გადადგა. მე არ დავიწყებ ეხლა, რომ ეს არის გამარჯვება და ასე შემდეგ. თავარი გამარჯვება იქნება მაშინ, როცა ქვეყანაში ამ დაპირისპირების ფონს მოხსნით და ერთხელ და სამუდამოდ. ჩვენი მიზანი ხო ერთ-ერთია, რომ დამთავრდეს პოლიტიკური ანგარიშსორდება, დამთავრდეს ეს რაღაცა გაუტანლობა ურთიერთის და დავიწყოთ საქმის კეთება ქვეყანაში და ამით არის მოწოდებული მთელი ოპოზიციური სპექტრი, ვინც აქ არის შეკრებილი და ვფიქრობ, რომ აი ჩვენ სორმა ნაბიჯებმა, რომელიც ერთიანად გადავდგით, გარკვეულ შედეგამდე მიგვიყვანა. გახარიას გადადგომის მიზეზი იყო მისი წინააღმდეგობა, მომხდარიყო დაუყოვნებლივ აღსრულება იმ ფსევდო სასამართლო გადაწყვეტილების, რომელიც გამოიტანა ნინო ჩახნაშვილმა. მიზეზი გახარიას გადადგომის იყო ის, რომ ის ეწინააღმდეგებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისის დარბევას, ოპოზიციის დარბევას და მეორე გავრილოვის ღამის მოწყობას. გიორგი გახარია ისტორიაში ჩაიწერება, როგორც ივანიშვილის რეჟიმის
ჯალათი, იმიტომ რომ ის მონაწილეობდა 20-21 ივნისის დარბევებში, მაგრამ ნამდვილად მისასალმებელია ის, რომ ამ ადამიანმა ამ ჯერზე მაინც გამოიჩინა კეთილგონიერება. ნიკა მელიას წინააღმდეგ გათავისუფლეს პოლიტპატიმარი გიორგი რურუა. ამის შემდეგ შეიძლება ჩვენ გავაგზავნოთ მოლაპარაკებები და მივაღწიოთ შეთანხმებას ბადამდელ არჩევნებზე. ეს არის ერთადერთი გზა. დრო არის, რომ ეს გააცნობიეროს ხელისუფლებამ, იმიტომ რომ რაც უფრო ღრმად შევლენ ამ გზაზე, მით უფრო ვერ გამოვლენ იქიდან. ბადამდელი არჩევნები ახალი სისტემით, ახლა ესაა მთავარი მოთხოვნა, რომელიც ოპოზიციის აზრით მართულმა გუნდმა უახლოს საათებში უნდა გადადგას. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ახალი მთავრობა, რომელსაც ერთპარტიული პარლამენტი დაამტკიცებს, ლეგიტიმური ვერ იქნება. ეს არის ქართული საზოგადოების, ქართული ოპოზიციური სპექტრის და პირადად ნიკა მელიას გამარჯვება, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ერთად ვაჩვენეთ, რომ ამ ქვეყანაში პოლიტიკურ დევნას არ აქვს მომავალი, შერჩევით სამართალს არ აქვს მომავალი, დაპირისპირებას და ზიზღს, აგრესიას, როგორცაც მუდმივად ცდილობს გამოიწვიოს ქართული ოცნება, არ აქვს მომავალი. მაგრამ თავი დღეს გახლავთ არა ნიშნის მოგება და არა საუბარი მიღწეულ შედეგზე. თავი გახლავთ ის, როგორ შევძლოთ ყველამ ერთად, რომ ქვეყანაში იყოს სტაბილურობა, ქვეყანაში იყოს სიმშვიდე და წესრიგი, და საქართველო დაუბრუნდეს ნორმალური განვითარების გზას. ჯერ ერთპარტიული პარლამენტი, შემდეგ ნიკა მელიას საქმე, გავრილოვის საქმის გაგრძელება, რომელმაც ძალიან გაამწვავა პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში და ეხლა უკვე პრემიერ-მინისტრის გადადგომა, რომელსაც ღია თქვა, რომ მე არ ვეთანხმებოდი მთავარი ოპოზიციური პარტიის შენობის თურმით აღებას მაგალითად, ხო? ამიტომ შესაბამისად, ეხლა ათი ცნობიერებენ თუ არათი ცნობიერებენ, რა თქმა უნდა, ეს ამას ხედავს საქართველოს მოსახლეობა, ამას ხედავენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ისიც, რომ ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია მათთან ყოველდღურად, რა თქმა უნდა, მზადყოფით იმისა, რომ ხელისუფლება მიიღებდა უგულო გადაწყვეტილებას, მაგრამ აბსოლუტურად ადამიანების მიმართ იმისათვის, რომ ასეთ უბინურობას ხელისუფლება არ ჩაიგდა ისეთ რამეს, რაც ქრესტომატიაში შევიდა და როგორ არ უნდა მოიქცეს ხელისუფლება.